შიდა ქართლის ყოფილი გუბერნატორი ისევ იტყუება გიორგი ხოჯევანიშვილი მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას კიდევ ერთხელ შეეცადა. გიორგი გახარიას თანაგუნდელი ურცხვად ამბობს, რომ ყველა მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც გორის მუნიციპალიტეტში ხორციელდება, მის სახელს უკავშირდება. მართალ გუნჩი კი ამბობენ, რომ ხოჯევანიშვილის ტყუილების ნეობრივ და ადამიანურ მორალს ცდება. დეტალებს სიუჟეტში ნახავთ. სამეფოს ქუჩის რეაბილიტაცია მას იგივე ეხება ახალბაღის რეაბილიტაციას. ჩემივე გუბერნატორობის პერიოდში ჩემი უშუალო ჩართულობით და ჩემი გუნდის უშუალო ჩართულობით მიიღო მიღებული იქნა დადებითი გადაწყვეტილებები. ატენის გზა ისევ ისეა მიტოვებული პროექტი, რომელიც დავიწყეთ ჩემი ასევე ჩართულობით. არ ფუნქციონირებს ცხოველთა თავშესაფარი და საზოგადოებას ქუჩებში ისევ აწუხებთ მაწანწალა ძაღლები. ჩვენ ის პრობლემა, რომელიც სპორტის სასახლის შენობასთან იყო დაკავშირებული, აღმოფხარით. გორში მიმდინარე მსხვილი პროექტები, რომლებზეც გიორგი ხოჯევანიშვილი ამ ინტერვიუში საუბრობს, ფიქრობს, რომ მის სახელს უკავშირდება. არადა ყველას კარგად ახსოვს, რომ ეს ყველაფერი იქამდე დაიგეგმა, ვიდრე მას შიდა ქართლის გუბერნატორად მოავლენდნენ. ახლა კი ცდილობს, რომ მოსახლეობის წინაშე ქულები დაიწეროს და საზოგადოება შეცდომაში შეიყვანოს. ხოჯევანიშვილის წინამორბედი განმარტავს, რომ ატენისა და ახალბაღის განვითარების იდეა ჯერ კიდევ 2018 წლამდე პერიოდში ჰქონდათ, რომლის წინას საპროექტო კვლევის განხორციელებაც იმავე წელს დაიწყო. სწორედ ამიტომ კახა სამხარაძისთვის გაუგებარია, რატომ შეჰყავს გიორგი ხოჯევანიშვილს საზოგადოება შეცდომაში და რატომ ცდილობს პიარი ხალხის მოტყუების ხარჯზე გაიკეთოს. ჩემი პასუხი ცალსახად არის ის, რომ ეს პროექტები ჩემი გუბერნატორობის პერიოდში დაიწყო და ეს იყო გუნდური გადაწყვეტილება. ეხა ინდივიდუალურად გუბერნატორს ამისი არც რესურსი აქვს და არც შესაბამისი ბიუჯეტი. ეს თავისთავად ხდებოდა ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და მთლიან გუნდთან შეთანხმებით ამისი დაგეგმება და ამის გაკეთება. ახალბაღის პროექტზე დაწყებული იყო ჩემს პერიოდში მუშაობა, ჩვენი ინიციატივა იყო, იმიტომ რომ ახალბაღი საჭიროებდა რეაბილიტაციას. ატეს რაც შეეხება, ხო გეუბნებით, ეს უკვე ჩემს პერიოდში დაიწყო ამ ატენის გზის რეაბილიტაცია. ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება იყო, ინიციატივა თავისთავად ადგილიდან მიდიოდა ინფრასტრუქტურის სამინისტროში და მთავრობის ადმინისტრაციაში და შემდგომში ვიღებდით ერთობლივ გადაწყვეტილებას. ეს გორის ერთადერთი ყველაზე დიდი სპორტის სასახლეა. მისი აშენების იდეა ჯერ კიდევ 2016 წელს ქართული ოსნების გუნდის წევრსა და შიდა ქართლის გუბერნატორის მოქმედ მოადგილეს გაუჩნდა. თემურ ხუბულური ყვება, რომ სპორტული კომპლექსის აშენება მართლ გუნდთან აქტიური თანამშრომლობით მაქსიმალურად სწრაფად მოხდა. გიორგი ხოჯევანიშვილის უყურადღებობითა და გულგრილობის გამო კი დარბაზის გახსნის პროცესი გაჭიანურდა. სწორედ ამიტომ თემურ ხუბულური ამბობს, რომ ხოჯევანიშვილის მიერ სპორტის სასახლის აშენების იდეის მითვისება ზნეობრივ და ადამიანურ მორალს ხდება. რაც შეეხება გიორგი ხოჯევანიშვილის მიერ განცხადებებს, ეს რაღაც მიზანს აღწერილია და ზნეობრივ ადამიანურ მორალებს ცდილდება ეს ყველაფერი. ეს პროექტები, ყველა სამეფოს ქუჩა, ახალბაღის რეაბილიტაცია, ეს ყველაფერი მერიასთან ერთად, ჩვენს გუნდთან ერთად, ქართული ოცნების გუნდთან ერთად, ესენი განხილვები მიმდინარეობდა ყოველთვის გუნდში. პარტიული შეკრება იყო თუ ადგილობრივი მერიის, დეპუტატების, გუბერნატორის ჩართულობით ყოფილი გუბერნატორების. სპორტის სასახლეში გი ხოჯევანიშვილის ხსენება არც არ იყო, როდესაც ეს სპორტის სასახლის მშენებლობა დაიწყო და რომლის ინიციატორი ვიყავი, ამიტომ ესეა და კარგი თუ და ერთი სპორტსმენებზე ვიყავი შეპირებული, როცა შეხვედრებს ვატარებდი წინასაარჩევნო, დაუპირდიროთ გორში სპორტის სასახლე იქნებოდა ჩემი დეპუტატობის დროს და მადლობელი ვარო ჩემი დეპუტატობის პერიოდში ამის მშენებლობა დამთავრდა. სამწუხაროდ არის დეტალები დამკვეთსა და შემსრულებელს შორის. სადავო იურიდიული დავები იყო, რომელიც მისულია დამთავრების პერიოდშია. და ის, რომ ხოჯევანიშვილმა ეს სპორტის სასახლე გახსნა და მოიწვია იქ დეპუტატები და ხალხი და აი გახსნა, ეს იყო პიარი. თუმცა არ არის გახსნილი დასამთავრებელი ეს სპორტის სასახლე და ყველაფერს ვაკეთებ მერიასთან, გუბერნატორთან ერთად და სამინისტროსთან ერთად, რომ ეს პროცესი მალე დასრულდეს და დამთავრდეს. გიორგი ხოჯევანიშვილის ტყუილების საზღვარს კიდევ ერთხელ გასდა. პროექტი, რომლის იდეაც ჯერ კიდევ 2018 წელს სამთავრობო გუნდს ჰქონდა, სამეფო ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოების განხორციელება იყო.
სისხლეში კი მალევე აღნიშნული ცენტრალურმა ხელისუფლებამ მოიყვანა. გორის მუნიციპალიტეტის მერი ხოჯევანიშვილს ტყუილში კიდევ ერთხელ ამხელზა ამბობს, რომ ყველა დიდი და ძირითადი პროექტი გუნდური მუშაობის შედეგად მიიღწევდა და არა რომელიმე კონკრეტული პიროვნების მიერ. ერთ კვირაში დაიწყებს ფუნქციონირებას რეგიონალური ცხოველთა თავშესაფარი, რომელიც გახსნისთვის უკვე მზად არის. როდესაც მუნიციპალიტეტი წარმოაყენებს იდეას, რომ გასაკეთებელია სამეფო ქუჩა, შემდეგ მიდის ამაზე მუშაობა. უნდა დაიხარჯოს, როდესაც მერიას უნდა რომ დაიხარჯოს თანხები ადგილობრივი ბიუჯეტიდან, ნუ არ იქნება საშუალება, თუ ძალიან დიდ თანხას წარმოადგენს, ეს უკვე მიმართოთ მუნიციპალური განვითარების ფონდს. ჩვენ მიმართული ქონდა მუნიციპალური განვითარების ფონდს. აქედან გამომდინარე, ისევ გეუბნებით, იყო ჯერ განსაზღვრული, რომ გაკეთებულიყო შენობებიც, გაკეთებულიყო ის გვირაბიც, კომუნიკაციებში შეჩასმულიყო, ეს ძალიან დიდ თანხაზე წავიდა. შემდეგ მართული ქონდათ გიორგი ხოჯოვანიშვილის გუბერნატორობამდეც? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება სპეციალური სერვისების მიწოდების სააგენტოს რეგიონალურს, უკვე დანიშნულია ხელმძღვანელი, ან შექმნილია IP, დანიშნულია ხელმძღვანელი, დანიშნული არიან თანამშრომლები. საკუთრებაში გადმოგვეცა უკვე რამდენიმე ერთი კვირის წინ უკვე საკუთრებაში გადმოგვეცა ეს და უკვე დაიწყებს ამ დღეებში დაიწყებს უკვე ფუნქციონირებას. პოლიტიკური პარტიები ახლა თვითმმართველობის არჩევნებისთვის ემზადებიან. მართულ გუნჩი ფიქრობენ, რომ სწორედ ეს არის მიზეზი ოპოზიციაში გადასული გიორგი ხოჯევანიშვილის მიერ მოპარული იდეებისა და მათი განხორციელების მითვისების. ნდობა დაკარგულ პარტიის წევრს იმედი აქვს, რომ ბევრი ტყუილებით მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა შეძლებს და გორის მუნიციპალიტეტში მათ მერობის კანდიდატს მოაგებინებს.